დაწერილი ჩვენება გიგაბოკერიას წინააღმდეგ. რა კითხვები ჰქონდა პროკურატურას მოწმესთან, რომელსაც ჩვენებაზე ხელის მოწერას აიძულებდნენ. რა ბედიელის ანაკლიას და რამდენი მილიონის ჯარიმის გადახდა მოუწევს კონსორციუმს. დეტალები მთავარში 3-ზე. მოგესალმებით, ეთერშია მთავარი 3-ზე, მე ქეთი კვაჭანტირაძე ვარ. სოხუმში შეტაკებები დაიწყო, ამ წუთებში უმძიმესი ვითარებაა საოკუპაციო რეჟიმის ეგრეთ წოდებული პრეზიდენტის რეზიდენციასთან. მომიტინგეების შენობაში შეჭრას ცდილობენ. დღეს დაიწყო სასამართლო პროცესი, რომელიც 20 სექტემბრის ეგრეთ წოდებული საპრეზიდენტო არჩევნების შედეგების გაუქმების საკითხს განიხილავს. ამ არჩევნების შედეგად ოპოზიციური პარტია ამცახარას ლიდერი დამარცხდა და საოკუპაციო რეჟიმის მეთაურის პოსტი ისევ რაულ ხაჯინბამ შეინარჩუნა, რასაც სოხუმში დიდი ვნებათა ღელვა მოყვა. ეს არის კადრები, რომელიც რამდენიმე წამის წინ არის გადაღებული. Все, давайте! Давай! Давай! Все! Вытащите! Ора, ты еще дергаешься, что ли? Ты кого? Тихо! На кого руку поднимаешь, ты, а? На кого ты руку поднимаешь? Пошел ты, ёпта! Ты на кого руку поднимаешь? ოცნების ახალი სამიზნე და საქმე, რომელიც ხელისუფლებას 7 წლის შემდეგ გაახსენდა. პროკურატურა გიგაბოკერიასთვის ბრალის წაყენება სამსახურებრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენების მუხლით ცდილობს. დღეს ერთ-ერთი არასამთავრობო ორგანიზაციის ხელმძღვანელი აკა სულავა გამოკითხეს, მან ჩვენება საქალაქო სასამართლოში მაგისტრი მოსამართლის თანდასწრებით მისცა. საუბარია არასამთავრობო ორგანიზაციაზე, რომელსაც თანხებს საკონსულტაციო მომსახურებისთვის უშიშროების საბჭო ურიცხავდა. სულავა გამომძიებელმა დღეს ჩვენების შეცვლაში დაადანაშაულა სკანდალური განცხადებები გაკეთდა ადვოკატების მხრიდანაც. მათი თქმით, წინასწარ დაწერილ ჩვენებაზე სულავასგან ხელმოწერას ითხოვდნენ. მაკა ანდრონიკაშვილი განაგზობს საუბარს ამ თემაზე, გისმენთ მაკა. აკასულავას გამოკითხვის შემდეგ ცნობილი გახდა, რომ ნამდვილად აწარმოებს პროკურატურა გამოძიებას უშიშროების საბჭოს მაღალი თანამდებობის პირების წინააღმდეგ. განცხადება გამომძიებელმა ლევან ზაკალაშვილმა გააკეთა და თქვა, რომ ამ საქმის გამოძიება 2013 წლიდან მიმდინარეობს, თუმცა მას არ დაუსახელებია კონკრეტულად ის პირები, ვის წინააღმდეგაც ძიებას აწარმოებს მთავარი პროკურატურა. დღეს მან დაადანაშაულა აკასულავა ჩვენების შეცვლაში და განაცხადა, რომ 13 დეკემბერს, როდესაც ის მოწმის სახით დაიბარეს დაკითხვაზე პროკურატურაში და ის იმყოფებოდა ადვოკატებთან ერთად, მან მისცა გამოძიებას ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია, სავარაუდოდ სწორედ უშიშროების საბჭოს მაშინდელი მაღალჩინოსნების წინააღმდეგ, თუმცა ეს ჩვენება გამომძიებლის მტკიცებით აკასულავამ დღევანდელ სასამართლოში დღეს შეცვალა. გამომძიებელი ირწმუნება, რომ დღეს არც ერთი კითხვისთვის სულავას არ უპასუხია. კითხვაზე გამოძიება მიმდინარეობს თუ არა უშიშროების საბჭოს მაშინდელი მდივნის გიგაბოკერიას წინააღმდეგ და ცდილობს თუ არა პროკურატურა რომ მოიპოვოს თუნდაც სულავას ჩვენებებით გიგაბოკერიას წინააღმდეგ ჩვენება. გამომძიებელი ამ კითხვაზე არ პასუხობს. მთავარ არგუმენტად კი მოჰყავს ის, რომ საქმეს ადებს გრიფით საიდუმლო.
რადიკალურად განსხვავებული ინფორმაცია მიაწოდა გამოძიებას ალექსანდრე სულავამ, ვიდრე მან ილაპარაკა გამოძიების ეტაპზე, როდესაც გამოკითხვა მოხდა საგამოძიებო ორგანოში და თითქმის ყველა პასუხზე დღეს სასამართლოში თავი შეიკავა პასუხის გაცემისგან. თითქოს მას არ ახსოვდა ეს. რა სახის ინფორმაციის მიღებას ცდილობს გამოძიება აკასულაძისგან, იმიტომ რომ ის არის მოწმის სახით დაბარებული და ჩვენ ვიცით რომ ეს ეხება 2011 წლის პერიოდს. როგორც საქმეს ადევს გრიფით საიდუმლო და კონკრეტულად რა სახის ინფორმაციას მიღებას ცდილობს გამოძიება ამ პიროვნებისგან, ამას ვერ გეტყვი. დღეს საერთოდ განსხვავებული ჩვენება საქმე მიმდინარეობს ფაქტზე კონკრეტულად და არავის წინააღმდეგ არ არის. ეს არის უშუალოების საბჭოს ხელმძღვანელი პირების მიერ სამსახურების ფულამოსილების ბოროტად გამოყენების ფაქტზე. რომელიც დაწყებულია მადლობა, მე კომენტარს ვერ გავაკეთებ. გამოძიება ბატონ ლევან, ერთი წუთით უკან უშიშროების საბჭოს მდივანი იყო. თუ შეიძლება რა. ვერ აზრი არა, თქვენს გაქცევას ბატონ ლევან ეხლა რა. ბოდიში, მე გითხარით რაც შემიძლია. საქმეს ადევს გრიფით საიდუმლო ადევს საქმეს, სხვა ვერაფერს ვერ მოგახსენებთ რა. თუ შეიძლება პერიოდზეა საუბარი. გითხარით. დიახ, გითხარით რა. კონტრაქტორ კომპანიებზე, რომლებიც უწევდნენ მას პიანო. თქვენ გესმით გრიფით საიდუმლო რას ნიშნავს და რა არ მაქვს უფლება რომ მოგაწოდოთ კონკრეტული დეტალები. თუ გესმით მადლობა. მადლობა, გთხოვთ. მადლობა, კარგად ზანდებოდეთ. მადლობა, კარგად ზანდებოდეთ. კარგად ზანდებოდეთ. სკანდალური იყო განცხადებები, რომელიც გამოკითხვის დასრულების შემდეგ აკასულავას უფლებადამცველებმა გააკეთეს. საუბარი შეეხო სწორედ 13 დეკემბერს აკასულავას პროკურატურაში ვიზიტს და იმ გამოკითხვის პროცესს, რომელიც სწორედ ამ გამომძიებელმა ჩაატარა. უფლებადამცველები ამბობენ, რომ გამომძიებელმა მას მიუტანა დაწერილი ჩვენება, კითხვები მისი დაწერილი იყო, ასევე პასუხებიც გამომძიებლის შედგენილი იყო და უთხრა, რომ ამ გამოკითხვის ოქმზე უნდა მოეწერა ხელი, რაზეც აკასულავამ განაცხადა უარი და მან და მისმა უფლებადამცველებმა მოითხოვეს მაგისტრი მოსამართლის თანდასწრებით ჩვენების მიცემა. მათი განცხადებით ეს იყო ერთგვარი მცდელობა მიიღოთ სასურველი ჩვენება აკასულავასგან, რაც შეეხება თავად მოწმეს, რომელიც დღეს თბილისის საქალაქო სასამართლოში მაგისტრი მოსამართლის თანდასწრებით გამოიკითხა. ის დეტალებზე საუბრისგან თავს იკავებს, რადგან მასაც ისევე როგორც მის უფლებადამცველებს ხელი აქვს მოწერილი გაუთქმელობის ხელწერილზე, თუმცა ამბობს, რომ საქმე არის პოლიტიკური და ამას დამატებითი კითხვები არ სჭირდება. თქვენ ჩვენება არ შეგიძლიათ? რა ჩვენება? პროკურატურაში ჩვენება მიეცით? არა, ჩვენება მივეცით მხოლოდ მაგის მოსამართლესთან დღეს. ანუ გამოდის, რომ დღეს გამომძიებელმა ხვევით. არ ვიცი რა თქვა გამომძიებელმა, ვერ გეტყვით. ოფისში როგორც ვიცით ჩატარდა ჭხრეკა. ადასტურებთ თუ არა ამ ინფორმაციას? არა მაქვს უფლება სამწუხაროდ მოვყვე ამას. რამე კომენტარი გავაკეთე. 2013 წელს როცა პირველად დაიწყო გამოძიება, თქვენ რაიმე შემხებლობა გქონდათ საგამოძიებო? არა. მხოლოდ 2019 წელს დაგიბარა ეს? დიახ. უშიშროების საბჭოსთან მაშინ რა? ვერ გეტყვით, არა მაქვს უფლება, ესეც საიდუმლოა. პოლიტიკურ ელფერზე საუბრობთ, როდესაც შეხვედრით. ახლაც ასე ვიყო. საერთოდ ესეთი რაღაცების პოლიტიკური ელფერია, რა თქმა უნდა. ელოდებით, რომ სტატუსი მოწმე შეიძლება ბრალდებული შეიცვალოს. ყველაფერი შეიძლება. 13 დეკემბერს მე ჩემი დაცვის ქვეშყოფთან ერთად გამოვცხადი საქართველოს პროკურატურაში ნებაყოფლობით გამოკითხვაზე. იქ მოხდა წარმოუდგენელი რაღაც ბატონმა ლევან ზაკალაშვილმა, რომელიც არის ამ საქმის გამომძიებელი, საკუთარი ინიციატივით შეადგინა გამოკითხვის ოქმი, სადაც გამოსაკითხი პირის პასუხებად ეწერა ის პასუხები, რომელი პასუხებიც გამოძიებას უნდოდა რომ გამოსაკითხი პირისგან მიეღო. ამაზე აღშფოთდით, დაუყოვნებლივ მოვითხოვეთ გამოკითხვის შეჩერება, რა თქმა უნდა უარი განვაცხადეთ იმ გამოკითხვის ოქმზე ხელმოწერაზე, რომელშიც ჩვენი პასუხები საერთოდ არ იყო ასახული, იმიტომ რომ ჩვენ პასუხები შეკითხვებზე იქ არ გაგვიცია საერთოდ და მოვითხოვეთ რომ ჩვენი გამოკითხვა მოხდარიყო მაგისტრატის
მოსამართლის წინაშე. საქმეში რა თქმა უნდა ფიგურირებენ პოლიტიკური თანამდებობის პირები, იმდროინდელი და დღევანდელი ოპოზიციის წარმომადგენლები და შესაბამისად ჩემთვის ეს პროცესი სამართლებრივ განზომილებას აბსოლუტურად გაცილებულია. ეს არის წმინდად პოლიტიკური პროცესი. 7 წლის შემდეგ პროკურატურის მიერ საქმის გამოძიების განახლებას საქმის სავარაუდოდ ერთ-ერთი მთავარი ფიგურანტი გიგა ბოკერია ეხმაურება. ბოკერია ამბობს, რომ ხელისუფლებამ საქმე თაროდან ჩამოიღო იმისთვის, რომ განახორციელოს პოლიტიკური ოპონენტებზე პოლიტიკური ზეწოლა და რაც შეეხება მმართველ გუნდს, საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერი გია ვოლსკი ამბობს, რომ მოპარულია ფული და ამ დანაშაულზე ყოფილმა მაღალჩინოსნებმა პასუხი უნდა აგონ. არის შეკვეთილი შეკითხვა. დანაშაულს რო ჩაიდენ, უნდა მოგეთხოვოს. მე მგონი არა თქვენ ჯობია შავისიების შედგენაში მიიღოთ მონაწილეობა, ეს თქვენი პროფილია უფრო ვიდრე რაღაც შეკითხვები დასვათ პოლიტიკური გადმოსახედით. ყველამ უნდა აგოს პასუხი, მათ შორის იმ ადამიანებმაც, ვინც დააშავეს, ვინც ფული მოიპარეს და ამის გადასაფარად თქვენი ტელევიზია ცდილობს გარკვეული ინფორმაცია, არასწორი ინფორმაცია მოახვიოს ჩვენ საზოგადოებას თავს. ყველა ის თანამშრომლობა, რაც უშიშროების საბჭოს როგორ სტრუქტურას ჰქონდა, მაშინ იყო მიმართული ჩვენი ქვეყნის ეროვნული უსაფრთხოების, მათ შორის საგარეო პოლიტიკური თვალსაზრისით, იქნებოდა ეს ჩვენი სტრატეგიული პარტნიორები თუ ჩვენ გარშემო ყოფილი ქვეყნები, ამ მიმართულებით მუშაობისთვის. ეს არის რაც საჯაროდ ცნობილია და ეს შემიძლია ეხაც დავადასტურო. რაც შეეხება ხა მოტივებს ამ გამოძიების, ეხლა ყველასთვის განთელია ხო 4 წლიანი პაუზის მერე რომ გაახსენდათ გამოძიება, მას შემდეგაც იუნიშმა დაგვიანონსა, რომ დაგვიჟის ყველას და მას შემდეგ რაც ძალიან ღრმა პოლიტიკური კრიზისში შევიდა უბრალოდ აგონიის ფაზაშია, ეს ჩემი აზრით უდავოა არა ჩემი პერსონის გამო კიდევ ერთხელ, არამედ საერთო კონტექსტის გამო. პროკურატურამ თავდაპირველად გამოძიება უშიშროების საბჭოს საქმიანობაზე დაიწყო 2013 წელს, შემდეგ საქმე ფაქტობრივად შეჩერებული და თაროზე შემოდებული იყო და საქმის განახლება მოხდა დაახლოებით 1 თვის წინ. ჩვენ საქმის ერთ-ერთი მოწმისგან აკასულავასგან დღეს გავარკვიეთ, რომ ის საგამოძიებო უწყებებმა მიუხედავად იმისა, რომ 2013 წელს დაიწყეს გამოძიება, პირველად დაკითხეს დღეს მაგისტრი მოსამართლის თანდასწრებით და ერთადერთი ვიზიტი მისი შედგა პროკურატურაში სწორედ 13 დეკემბერს. რაც ეხება ოპოზიციის ლიდერებს, ოპოზიციის ლიდერები ამბობენ, რომ არანაირი ფულის გაფლანგვა, თანხების გადარიცხვა, უკანონო გადარიცხვის ადგილი არ ჰქონია, ეს იყო სახელმწიფოებრივი საქმე, რაშიც იხარჯებოდა თანხები და შესაბამისად არ არსებობს არანაირი დანაშაული. მათი თქმით, ხელისუფლება დღეს პროკურატურის დახმარებით ცდილობს, რომ მოასუფთავოს პოლიტიკური ველი პოლიტიკური ოპონენტებისგან, რათა აღარ ჰქონდეს მას არანაირი წინააღმდეგობა. ბაკა ანდრონიკაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ანაკლის პროექტი თავიდანვე განწირული იყო, ქვეყანა ერთი ადამიანის ინტერესებს ემსახურება. ასეთი შეფასებები მოყვა მთავრობის გადაწყვეტილებას, რომელმაც ხაზარაძეს ანაკლის პორტი წაართვა. 1 საათიანი მსჯელობის შემდეგ გადაწყვეტილება სწორედ მთავრობის ხდომაზე მიიღეს. ერთ-ერთი მთავარი მიზეზი, რის გამოც ხაზარაძეს ხელშეკრულება შეუწყვიტეს, ინვესტიციებია, რომელიც ინფრასტრუქტურის სამინისტროს ინფორმაციით TBC ჯგუფმა ვერ მოიზიდა. გარდა ამისა, ხაზარაძეს მილიონების გადახდა ჯარიმის სახითაც მოუწევს. ნინო გაზელიანი შემოგვიერთდება ახლა ექსპერტების შეფასებით პირდაპირ ეთერში. ნინო, გისმენთ. კეთი დავიწყებ მამუკა ხაზარაძისა და ბადრი ჯაფარიძის შეფასებით, როგორც მამუკა ხაზარაძემ განაცხადა, ეს არის სპეცოპერაცია, რა ქმედებებიც მომდინარეობდა ხელისუფლების მხრიდან და მისი საბოლოო გადაწყვეტილება, რომ დაიწყოს ანაკლის განვითარების კონსორციუმთან დადებული ხელშეკრულების შეწყვეტის პროცედურები. მისი შეფასებით ყველაფერი გაკეთდა იმისათვის, რომ ეს პროექტი ჩაშლილიყო და რომ ბიძინა ივანიშვილმა პირველ ეტაპზე შეიძლება ითქვას, რომ ეს ბრძოლა წარმატებით დაასრულა და მან კარგად შეასრულა ასევე რუსეთის დაკვეთები, თუმცა ამბობენ, რომ დავა საერთაშორისო დონეზე გაგრძელდება და ისინი ამ გადაწყვეტილებას და მათ დისკრედიტაციას არ აპატიებენ. მე მინდა უთხრა პირადად ბიძინა ივანიშვილს, რომ მან კი შეასრულა ხა ამ ეტაპზე კრემლის დავალება, მაგრამ ქართველი ხალხი არაპატიებს მას, არაპატიებს იმას, რომ მან გააჩერა ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი მომავლისთვის უმნიშვნელოვანესი პროექტი, რომელიც ჩვენ პერსპექტივას, სამუშაო ადგილებს,
ქვეყნის ბიუჯეტს და ჩვენ უსაფრთხოებას განსაზღვრავდა, გააკეთა ყველაფერი იმისათვის, იმ ესე ვთქვათ, თოჯინების, მართული თოჯინების მეშვეობით, მათ სახელების ხსენებაც არ მინდა, იმიტომ რომ ესენი არ არიან არც კომპეტენტურები, არც საქმისწოდნეები და ასე შემდეგ. შესაბამისად, მინდა გითხრათ, რომ ქართველი ხალხი ისევე გაუწყვეტს კონტრაქტს ბიძინა ივანიშვილს და მის ოცნებას, რომელიც მხოლოდ დესტრუქციით და მხოლოდ შავი ოცნებით, ესე ვთქვათ, აისახება ქართველი ხალხის მეხსიერებაში, როგორც მან დღეს გაუწყვიტა კონტრაქტი ჩვენ მომავალს. ჩვენ ამ დავას გავაგრძელებთ საერთაშორისო სასამართლოში, არ დაუთმობთ არც ერთ ნაბიჯს და გამოვააშკარავებთ ყველა იმ ქმედებას, რომელსაც აქამდე არ ვასახელებდით, იმ თანამდებობის პირების და პოლიტიკოსების, რომლებიც მიზანმიმართულად, ფარულად თუ დაუფარავად ებრძოდნენ ანაკლის პროექტს. ყველა ეს არგუმენტი არსებობს უზარმაზარი ტომები ჩვენი ეგრეთ წოდებული მთავრობის სხვადასხვა წევრების ქმედებებისა, რომლებიც ანხორციელებდნენ მიზანმიმართულ ორკესტრირებულ შეტევას ანაკლის პროექტზე. ჩვენი აქ დგომა დღეს ბიძინა ივანიშვილი, გახარია, სკიტიშვილი და შემდგომი ადამიანები, რომლებსაც ჩვენ აუცილებლად დავასახელებთ. ჟენევაში განიხილება ეს თემა, იქ უნდა მობრძანდეს სკიტიშვილი, იქ მობრძანდებიან ასევე ის მოწმეები, რომლებიც ამხელენ სკიტიშვილს ინვესტორების განდევნაში ამ ქვეყნიდან, ამიტომ დაველოდოთ ჟენევის სასამართლოს გადაწყვეტილება. ამ გადაწყვეტილებით ანაკლის სპორტი დასამართა ბატონო ბადრი რომ გითხრათ, როგორ ფიქრობთ? მე როგორც გითხარით, ყველაფერი კეთდებოდა მთავრობის მხრიდან იმისათვის, რომ შეჩერებულიყო პროექტის განხორციელება. ექსპერტებს ჰქონდათ მოლოდინი, რომ ეს პროექტი შეჩერდებოდა, მათი შეფასებით ხელისუფლებამ გააკეთა ყველაფერი ამ პროექტის შესაჩერებლად და ასევე ცდილობდა და ქმნიდა პირობებს, რომ ინვესტორებს ამ პროექტში თანხა არ ჩაედოთ. ისინი ასევე ფიქრობენ, რომ ყველაზე ცუდი არის ის გარემოება, რომ ერთი ადამიანის ინტერესებს ეწირება ქვეყნის ინტერესები. თავიდან ქართული ოცნება მუშაობდა ამ პროექტის ჩაშლაზე და იმაზე, რომ საუკეთესო სცენარის შემთხვევაში ბიძინა ივანიშვილს გადაეფორმებინა ეს პროექტი და მე ამით ევაჭრა უკვე და როგორც დასავლეთთან, ასევე რუსეთთან. ეს იყო თავიდან მიზანი და არა საქართველოს განვითარება და იმ ძალიან მნიშვნელოვანი სტრატეგიული და შესაძლო უფრო შორს მიმავალი პროექტის დაწყება, რომელიც შავ-ზღვაზე ძალიან ბევრ პლუსს მოუტანა საქართველოს. დღეს გამოჩნდა ეს ყველაფერი. გამოჩნდა იმ ხალხის მეშვეობით, რომელსაც ეხა ბიძინა ივანიშვილი ისევე მოისურვის, როგორც ხო მოისურება და მე მაგად დაბრალდებათ. სავარაუდოდ დაიწყება საერთაშორისო დავა ამ თემთან დაკავშირებით და აქ პრობლემა მხოლოდ ხაზარაძეში არ გახლავთ, იმიტომ რომ იქ კონკრეტული ფულია დახარჯული, მათ შორის ამერიკელების, ევროპელების, რომლებიც ბუნებრივია იდავებენ და ხელისუფლებამ ამ პერიოდში ძალიან ბევრი არგუმენტი მისცა მათ ხელში. მე ვფიქრობ, რომ აი ეს სასამართლო პროცესი, დაჩქარებული სასამართლო პროცესიც ხაზარაძეს, ჯაფარიძე წერეთლის საქმესთან დაკავშირებით ხელისუფლებას სჭირდება აი მომავალი სასამართლო პროცესების, რომ ვითომ შექმნა საფუძველი რაღაც სამართლებრივად, უпростоრად სამართლებრივად გააფორმოს თავისი ყველა წარმოუდგენელი ქმედებები ინვესტორების დაფრთხობის მიზნით. სახელმწიფო ინტერესი დაზიანდა, იმიტომ რომ პროექტი, რომელსაც ჰქონდა გეოპოლიტიკური მნიშვნელობა შეიძლება ითქვას ქვეყნისთვის, ანუ მას გარკვეულ დამატებით ფუნქციას ზენდა, რითაც ჩვენ საინტერესო შეიძლება ყოფილიყავით სამყაროსათვის, ამ ეტაპისთვის ჩაიშალა, ხო? ანუ აი ამ შულერული თამაშის პოლიტიკური და სხვა ტიპის ინტერესების გამო. როდის აშენდება მნიშვნელოვანი ღრმაწლოვანი პორტი, ამაზე პასუხი ან როდის დაიწყება ახალი პროცედურები, მთავრობაში ჯერჯერობით არ აქვს, თუმცა ექსპერტები ფიქრობენ, რომ ეს ვადა გადაიწევს გაურკვეველი დროით, ვინაიდან იმ ვითარებაში თუ დაიწყო საერთაშორისო დავა, ასეთ პირობებში არც ერთი ნორმალური ინვესტორი არ მოისურვებს, რომ პროექტში თანხა ჩადოს. ნინო გაზდალიანი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ანაკლის კონსორციუმის შესახებ განცხადება მთავრობის ხდომაზე დღეს პრემიერ-მინისტრს უნდა გაეკეთებინა, თუმცა მიკროფონი გაფუჭდა, რამაც გიორგი გახარიას უხერხულობა შეუქმნა და განმარტება აღარ გააკეთა. პორტის ბეძე პრემიერის ნაცვლად განცხადებები მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ ეკონომიკის და ინფრასტრუქტურის მინისტრებმა გააკეთეს.
მთავრობამ იმჟევა ამ საკითხთან დაკავშირებით და გადაწყვიტა, რომ შემდგომ გადავადებას არ იქნება დადებითი შედეგი პროექტის განხორციელებისთვის, ვინაიდან ამ პერიოდის განმავლობაში კონსორციუმმა თავისი ქმედებებით სამწუხაროდ ამტკიცა, რომ ვერ შეძლებს ამ პროექტის განხორციელებას და ამდენად მთავრობამ გადაწყვიტა დაიწყოს პროცედურები ანაგლის განვითარების კონსორციუმთან დადებული საინვესტიციო ხელშეკრულების შეწყვეტასთან დაკავშირებით. უკვე იქნა ნაპატიები $10 მილიონ მეტი პირგასამტეხლო, თანხაც უკვე ეს არის გაწეული შეღავათის სახელმწიფოს მხრიდან, რომელიც უკვე განხორციელდა. დღეს მდგომარეობით კონსორციუმს აქვს, რა თქმა უნდა, დარიცხული კიდევ დამატებითი პირგასამტეხლო და შესაბამისად ამ პირგასამტეხლოს ანაზღაურების საკითხი, ისევე როგორც შემდგომი იურიდიული პროცედურები, ბუნებრივია იქნება დაწყებული. ჩვენთვის პრიორიტეტულია, რა თქმა უნდა, დასავლური პარტნიორის სყოლა ამ პროექტში. სასურველია ამასთან ერთად, რა თქმა უნდა, ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან ინვესტორის სყოლა ვერ იქნება მიღებული ისეთი ინვესტორი, რომელიც შეიძლება იყოს შეუთავსებელი ჩვენი სტრატეგიული ინტერესებთან. დღევანდელ მთავრობის თომაზე იქნა მიღებული სრულად ლოგიკური გადაწყვეტილება და ანაკლის განვითარების კონსორციუმთან შეწყდა არსებული ხელშეკრულება. ჩვენ 2020 წელს უკვე ოპერირებადი მოქმედი პორტი უნდა ქონოდა, ადამიანები დასაქმებული, ტვირთები უკვე ასე ვთქვათ უნდა ყოფილიყო ამ პორტში გადამუშავებული და ძალიან ბევრი სიკეთე, რაც მოყვება ამ სტრატეგიულად ძალიან მნიშვნელოვან პროექტს. სამწუხაროდ ეს ასე არ მოხდა და არ მოხდა იმის გამო, რომ ეს არის სრულად ინვესტორის პასუხისმგებლობა. ჩვენ ასე ვთქვათ ახალი ტენდერის პროცესში შევძლებთ, რომ სანდო ეფექტური ინვესტორის გამოვლენა მოვახერხოთ, რადგან პროექტი არის ისევ და ისევ ვამბობთ ჩვენთვისაც და ზოგადად რეგიონისთვისაც ძალიან მაღალი სტრატეგიული მნიშვნელობის მატარებელი. 24 წლის მურა წურწუმიას იმ ადგილას დაკრძალავენ, სადაც მოკლეს. სასტიკად ნაწამება ახალგაზრდა ცხედარს ეკლესიიდან გამოასვენებენ და დამპალო სასაფლაოზე დაკრძალავენ. მოკლულის დედა დღეს კიდევ ერთხელ მოითხოვა საქმეზე კვალიფიკაციის შეცვლა და დამნაშავეთა უმკაცრესად დასჯა. ქეთა ცისქიშვილი შემოგვიერთდება, ახლა პირდაპირ ეთერში გისმენთ ქეთა. დიახ, ქეთი ჩვენ ახლა ვიმყოფებით დამპალო სასაფლაოზე იმ ტერიტორიაზე, სადაც 24 წლის მურა წურწუმია მოკლეს და ის ამავე სასაფლაოზე დაკრძალეს. სულ ცოტა ხნის წინ გამოასვენეს ის ამავე სასაფლაოზე მდებარე ეკლესიიდან და უკვე დაკრძალეს. იმის მიუხედავად, რომ დღეს მისი ოჯახისთვის არის ძალიან მძიმე დღე და ემოციურად ალბათ ყოველთვის გასაგებია, როგორ არიან ეს ადამიანები, მათ მაინც განაცხადეს დღეს კიდევ ერთხელ, რომ ითხოვენ იმ ადამიანების, იმ სპეცრაზმელის და მისი მეგობრის უმკაცრესად დასჯა, რომლებმაც ეს ძალიან მძიმე დანაშაული ჩაიდინეს. მათ 2 იანვარს სწორედ აქ ამ სასაფლაოზე ჯერ სასტიკად სცემეს ადამიანი, მრავლობითი დაზიანებები მიაყენეს არამხოლოდ ხელით, გარკვეული საგნებით და შემდეგ წაიღეს უკვე ვარკეთილის რომელიღაც მასივში და იქ დააგდეს იმისთვის, რომ 24 წლის ბიჭი გაყინულიყო. მუდმივად მინდა რომ დაისაჯოს. მე თვითონა მე არაფერი არ ავაკ. მუდმივად რომ არ დაისჯება, მე რა ალბათ რა მოხდება არ იცი. მოხდა გული დავკარგე ძალიან ცუდად გავხდი შვილო მე მარტო გავცხოვრობ. უნდა დაისაჯენ თუ არა ისე? დაისაჯოს კი არა, რა თუნდა მაგას სასამართლო. სასამართლო რა თუნდა, რა უნდა გამოუტანოს სასამართლო. რა უნდა გამოუტანოს? რა დაუშავა განა ისეთი ეს ძვირფასი პიროვნება იყო, ძალიან კარგი ბიჭი იყო. მოყვებელი ალბათ ბოლო დღების განმავლობაში ხედავს თუ როგორ დგას მურა წურწუმიას ოჯახი. ისინი ამ პერიოდის განმავლობაში იმის მიუხედავად, რომ ძალიან მძიმე დღეები იყო მათთვის, ითხოვენ ადამიანების დასჯას, რომლებმაც 24 წლის ბიჭი სასიკვდილოდ გაწირეს. სწორედ ახლა ამ წუთებში მიმდინარეობს ბრალის წარდგენა მეორე ადამიანისთვის, რომელიც გუშინ საღამოს დააკავა პროკურატურამ, ვახტანგ ბურძენიძე, რომელსაც ასევე ედება ბრალი როგორც სპეცრაზმელს ადამიანისთვის ჯგუფურად ძალადობის მიყენებაში და ასევე პირისთვის მძიმე დაზიანებების მიყენება, რამაც გამოიწვია პირის სიკვდილი. ამასთან დაკავშირებით სწორედ ოჯახი ითხოვს, რომ მუხლი გადაკვალიფიცირდეს, რადგან ეს არის მსუბუქი მუხლი. ისინი ითხოვენ, რომ განზრახ მკვლელობის მუხლით დაიწყოს საქმის გამოძიება.
ქეთაციცკიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ემზადება თუ არა ოცნება 2020 წლის არჩევნების გაყალბებისთვის ოპოზიციის ბრალდებებს მართულ გუნდში უარყოფენ. ქართულ ოცნებაში აცხადებენ, რომ ოპოზიციის შიში უსაფუძვლოა, რაც შეეხება ხელისუფლების ოპონენტებს, ისინი ეთანხმებიან ნაციონალურ მოძრაობას და ხელისუფლების ქმედებებში არჩევნების გაყალბების რისკებს ხედავენ. რუსუდან ჯაბანიშვილი შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში შეფასებებით. პოლიტიკური შეფასებებით რუსუდან გისმენთ. ოპოზიციაში სულ უფრო უღრმავდება თეჭვი იმასთან დაკავშირებით, რომ შესაძლოა მართული გუნდი 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების გაყალბებას აპირებდეს, ამიტომ ისინი წინასწარ იღებენ ზომებს იმისთვის, რომ მოხდეს ამ ქმედებების პრევენცია. ოპოზიციის წარმომადგენლებმა დღეს შეიძლება ითქვას, სრულად გაიზიარეს ნაციონალური მოძრაობის ინიციატივა იმასთან დაკავშირებით, რომ მოქალაქეებს უნდა შეეზღუდოთ დროებითი პირადობის დამადასტურებელი მოწმობებით ხმის მიცემის შესაძლებლობა და ასევე ოპოზიციას ჰქონდეს იმის შესაძლებლობა, რომ თავად გადაამოწმოს საარჩევნო სიები. ოპოზიციაში იმედოვნებენ, რომ ეს დაეხმარება სწორედ ოპოზიციის წარმომადგენლებს არჩევნების გაყალბების პრევენციაში. რაც შეეხება დღევანდელ შეხვედრას, რომელიც დაახლოებით 9 საათში უნდა დაიწყოს ლეიბორისტული პარტიის ოფისში, ამ შეხვედრაზე ხელისუფლების ოპონენტები უკვე დეტალურად გაწერენ მომავალ დღეებში სამოქმედო გეგმას. ერთადერთი რაც მას წინასწარ იციან და დაზუსტებით ამბობენ არის ის, რომ გაგრძელდება საპროტესტო აქციები, მათ შორის პიკეტირებები და რომ ხელისუფლების წინააღმდეგ წნეხი უახლოესი პერიოდის განმავლობაში არ შესუსტდება მანამ სანამ ქართული ოცნება საარჩევნო სისტემას არ შეცვლეს. ხელისუფლებას არანაირი მხარდაჭერის რესურსი აღარ დარჩა, ამიტომ ისინი შეეცდებიან ყველაფრით მანიპულირებას, საარჩევნო სიებითაც, ასეთი პირადობის მოწმობებითაც, მათი მთავარი არსენალი იქნება დაშინება, მოსყიდვა. ჩვენი ამოცანა რჩება იგივე, რომ მივახციოთ საარჩევნო სისტემის ცვლილებას, ამ იდეის ირგვლივ ვართ გაერთიანებულები და ჩვენი ინსტრუმენტარიც ასევე რჩება იგივე. ანუ ჩვენ ვაპირებთ, რომ გავაგრძელოთ ზუსტად იგივე ქმედებები, რაც აქამდე ჰქონდა, იქნება ეს აქციები, გამოსვლები, დისკომფორტის შექმნა ხელისუფლებისთვის ყველა შესაძლო გზით, ლეგიტიმური გზებით ბუნებრივია, იქნება ეს პიკეტირება და სხვა მწვავე ფორმების მქონე აქციები. ყველაფერ ამას ვიწყებთ უახლოეს ხანებში. ეგრეთ წოდებულ კარუსელებს სწორედ გაყალბებული პირადობის მოწმობებით ახორციელებს ხელისუფლება და სწორედ ამისთვის მიაღებინა საკონსტიტუციო სასამართლოს ის გადაწყვეტილება ეფარატინა ფურცელზე დააბეჭდიოს ეგრეთ წოდებული პირადობის მოწმობები და შემდეგ ამით დაატრიალოს კარუსელები და ტოტალურად გააყალბოს არჩევნები. ასევე გამოყენებული არის სხვა აღონისძიებები, გაყალბებული სიები. ჩვენ უნდა ვიბრძოლოთ სხვა მეთოდებითაც, რათა მაქსიმალურად დემოკრატიულად და სამართლიანად ჩატარდეს არჩევნები. რა თქმა უნდა, ეს ძალიან ადვილია გასაყალბებად და შესაბამისად პირველ რიგში იმ ადამიანებს, იმ სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებს, რომლებიც დიდი ხანი აგვირდებიან არჩევნებს და იციან დამოკიდებულება და მიდრეკილება ამ ხელისუფლების გაყალბებისადმი და ეს ეუთოს და ოდირის დასკვნებში წავიკითხეთ, ხო ეს არ არის მარტო ჩვენი დამოკიდებულება. 2020-ის გადამწყვეტი არჩევნების წინ, როცა იუსტის სამის ამაზე მიდიხარ, ეს არამარტო ეჭვია, არამედ ასევე ასეც იქნება დასაბუთებული ვარაუდი. ოპოზიციის წევრების განცხადებებს უკვე უპასუხეს მართული გუნდის წევრებმა. ქართულ ოცნებაში ამტკიცებენ, რომ არანაირი საფრთხე არჩევნების გაყალბების არ არსებობს და რომ ის განცხადებები, რომელიც დღეს გაკეთა მათი ოპონენტების მხრიდან, მხოლოდ ნაციონალური მოძრაობის დღის წესრიგია. არჩევნების გაყალბების თემა ჩაბარდა უკვე წარსულს და პირადობის მოწმობები, ვინ დაბეჭდა, ეს უკვე კარგად ვიხილეთ და უკვე ზუსტად ვიცით ამის თაობაზე. სისტემა, რომელიც შექმნილია, არანაირად არ ტოვებს არც ერთ ხვრელს, რომ არჩევნები გაყალბდეს. ნაცმოძრაობის და მისი ფილიალების მოთხოვნა ამ საკითხებთან დაკავშირებით არის უსაფუძვლო, მათი ბრალდებები არის უსაფუძვლო და ფაქტია, რომ ეხლა რაიმე განცხადებებს, ნებისმიერ განცხადებას გააჟღერებენ იმისათვის, ვითომ და კონსტრუქციულ მხარეს წარმოჩნდნენ. მართული გუნდის დაპირებების მიუხედავად, რომ არჩევნები სამართლიან გარემოში ჩატარდება, ბუნებრივია, რომ ოპოზიცია ამ განცხადებებს არ ენდობა. როგორც უკვე გითხარით, დაახლოებით 9 საათში ოპოზიციური პარტიების ლიდერები კიდევ ერთხელ შეიკრიბებიან ლეიბორისტული პარტიის ოფისში და ამ შეხვედრის შემდეგ უკვე დეტალურად გვეცოდინება ის დღის წესრიგი, რომლის მიხედვითაც ოპოზიცია მოქმედებას გააგრძელებს.
მადლობა რუსლან ჯაბანიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში და როგორც მოისმინეთ, ოპოზიცია საარჩევნო სიების გადამოწმებას ითხოვს ნაციონალურ მოძრაობაში ეჭვი აქვთ, რომ ხელისუფლებამ 2020 არჩევნების გაყალბებისთვის მზადება უკვე დაიწყო. ოპოზიცია ითხოვს გაუქმდეს დროებითი მოწმობებით ხმის მიცემის უფლება. სწორედ ეს იქნება ერთ-ერთი თემა, რაზეც ერთ საათში ლეიბორისტული პარტიის ოფისში შეკრებაზე ისაუბრებენ. წულუკიანმა საქართველოს და საქართველოს მოსახლეობა დააბრუნა შევარდნაინძის დროინდელ ეპოქაში, როდესაც ლამინირებული ქაღალდის მოწმობების დაბეჭდით ხდებოდა არჩევნების გაყალბება. ამ გადაწყვეტილების მიღება საარჩევნო წელს, მაშინ როცა ყველაზე მნიშვნელოვანი არის საზოგადოების ნდობა საარჩევნო პროცესის მიმართ და პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღება სწორედ არჩევნების გზით, ნათლად მეტყველებს ხელისუფლების განზრახვაზე, რომ მათ განზრახული აქვთ არჩევნების გაყალბება და ამ გაყალბებაში სწორედ არქაული ლამინირებული ქაღალდის პირადობის მოწმობების გამოყენება. ჩვენ გვაქვს ორი კონკრეტული მოთხოვნა. ერთი მოთხოვნა არის, რომ ცესკომ არ დაუშვას ამ ერთთვიანი და დროებითი მოწმობებით ხმის მიცემის უფლება, იმიტომ რომ ამ მოწმობებს არ გააჩნიათ არანაირი სანდოობის ხარისხი და მეორე მოთხოვნა, რის დაყენებასაც ჩვენ ვაპირებთ უკვე საერთო ოპოზიციურ ფორმატში, არის ის, რომ ხელისუფლებამ დაუშვას წვდომა სიების ფორმირებაზე. ჩვენ ვაპირებთ, რომ შევთავაზოთ ოპოზიციურ პარტიებს, რომ შეიქმნას სიების გადამოწმების კომისია, რისი პრეცედენტიც უკვე არსებობს, როდესაც 2012 წელს შეიქმნა ასეთი კომისია, რომელსაც ხელმძღვანელობდნენ სწორედ ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები. ჩვენ ვითხოვთ, რომ ახლაც ხელისუფლებამ დაუშვას ასეთი კომისიის შექმნა იმისთვის, რომ უფრო მაღალი სანდოობა შეექმნას საარჩევნო სიებს. ჩვენ არ მივცემთ ივანიშვილს, რომელსაც აღარ გააჩნია ხალხის ნდობა, იმის საშუალებას, რომ მომავალი საპარლამენტო არჩევნები მოიპაროს. 3 საათია საქალაქო სასამართლო მამუკა ხაზარაძისა და ბადრი ჯაფარიძის საქმეს განიხილავს. დღეს იკითხება ბრალდების 3 მოწმე. ესენი არიან ეროვნული ბანკის თანამშრომლები, რომლებიც უშუალოდ მონაწილეობდნენ ფულის გათეთრების საქმის შესწავლაში. რას აცხადებენ მხარეები? პროცესის შესახებ ნათია გოქსაძე ისაუბრებს პირდაპირ ეთერში. გისმენთ ნათია. დიახ, დღეს სასამართლო პროცესზე უსმენენ ეროვნული ბანკის წარმომადგენლებს, რომლებმაც უნდა მიაწოდონ ინფორმაცია პროცესს და მხარეებს იმის შესახებ, იყო თუ არა ფულის გათეთრების საქმე რეალურად მომხდარი 2008 წელს, როდესაც ფინანსური გარიგება მოხდა სამგორი ჯგუფსა და TBC ბანკს შორის. როგორც ეროვნული ბანკის წარმომადგენლები აცხადებენ, ისინი სწავლობდნენ იმ პროცესებს და იმ გადარიცხვის იმ მეთოდებს და იმ რეგულაციებს, რომელიც 2008 წელს არსებობდა, თუმცა 2018 ეს წესები შეცვლილია. როგორც ეროვნული ბანკის წარმომადგენელი აცხადებს, ინტერესთა კონფლიქტთან საქმე არის, თუმცა შეინიშნება თუ არა ამ სკანდალურ და რეზონანსულ საქმეში ფულის გათეთრების ნიშნები, ჯერჯერობით მოწმეებს ამ ტიპის ინფორმაციას ხდომისთვის არ მიუწოდებიათ. ინტერესთა კონფლიქტის და დაკავშირებული ხარის კლასიფიკაცია თქვენ გააკეთეთ მაშინდელი მოქმედი რეგულაციების მიხედვით თუ 2018 წელს მოქმედი რეგულაცია? მაშინდელი მოქმედი რეგულაცია. მაშინდელი მოქმედი რეგულაციების მიხედვით. კაპიტალი შემცირდა 16 მილიონი დოლარით, იმის გამო რომ ბალანსგარეთ გავიდა სესხი, ხო? ჩამოიწერა სესხი, კი ბატონო. ბალანსგარეთ გავიდა ბუღალტრული გატარება მოხდა. კაპიტალის შემცირება ვიზე აისახება პირველ რიგში. კაპიტალის შემცირება ნიშნავს თუ არა აქციონერების თვის კაპიტალის შემცირებას, ანუ მათი ქონების შემცირებას ნიშნავს თუ არა. თუ კი აქციონერი ხართ, თქვენ ტიპის მაგალ ჩვენ ვიყავთ აქციონერი მე და მამუკა. თუ კაპიტალის შემცირდა, აისახა თუ არა ჩემ და მამუკას ქონებაზე ეს. სტანდარტულ პირობებში წესით აქციონერის ქონებაც უნდა შემცირდეს. ანუ ჩვენი ქონება შესაბამისად შემცირდა მე და მამუკას ქონება ბალანსგარეთ გატანის შედეგად. თუ გულისხმობთ, რომ ბანკის კაპიტალი შემცირდა, მაგ შემთხვევაში აუცილებლად ეგეც იგულისხმება. ანუ მე როგორ თქვენ ბრძანეთ, რომ 6 თვით იქნა გაცემული სესხი. დიახ. ოქტომბერში გაგრძელდა 12 თვით. ანუ სესხი სექტემბერში უნდა დაფარულიყო, ხო? ერთის სესხი სამგორიანი. აგვისტოში რა მოხდა საქართველოში? თქვენთვის ცნობილია 2008 წლის აგვისტოში საქართველოში რა მოვლენები განვითარდა. რა თქმა უნდა. თქვენ როგორ ფიქრობთ, ამ ომმა იქონია სესხზე გავლენა, როგორ ფიქრობთ თქვენ? კომპანიის სამწუხაროდ ჩვენ საქართველოს თუ იქონია გავლენა ეკონომიკაზე, თქვენთვის როგორ არის ცნობილი?
რა თქმა უნდა, ომმა დიდი გავლენა ექონია საქართველოს ეკონომიკაზე და გასაგებია თქვენ რასაც მეუბნებით, უბრალოდ გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ ძალიან დიდი მოცულობთ დოკუმენტაცია, თუნდაც თქვა ცესხის მონიტორინგი, თავიდან გაცემის მიზნობრიობა და ასე შემდეგ არ მოგვეწოდა, მე ვერ ვგედეთყვით დადასტურებულად და ეს ცესხი დაპრობლემდა და ჩამოიწერა იმის გამო, რომ აგვისტოში ომი მოხდა, თუ სხვა რაიმე თავიდანვე იყო ფუნდამენტური მიზეზი, რომ არ უნდა გაცემულიყო ეს ცესხი. დღევანდელ ხდომას ესწრებიან იურისტები, მათ შორის უზენაესი სასამართლოს ყოფილი თავმჯდომარე თამარ ლალიაშვილი, რომელიც ამბობს, რომ მისთვის განსაკუთრებით საინტერესო იყო არის თუ არა რეალურად ფულის გათეთრების საქმე, რომელსაც ახლა სასამართლო ასე ფორსირებულად განიხილავს. ის ამბობს, რომ მსგავსი ტიპის ნიშნები ამ საქმეში ვერ აღმოაჩინა, ვინაიდან ფულის გათეთრების საქმეებში ყველაზე მნიშვნელოვანი არის ხოლმე ფულის წარმოშობა, არის თუ არა ეს კრიმინალური ფული და საეჭვო თანხები. ამჯერად კი საქმე გვაქვს იმ ფულთან, რომელიც ბანკისგან ძალიან თეთრად ცესხად იქნა გაცემული. აქედან გამომდინარე, რომ მისთვის გაუგებარია ზოგადად რატომ მიმდინარეობს სწორედ ამ მუხლით და ამ ბრალდებით განხილვები საქალაქო სასამართლოში. ბრალდება იმის თაობაზე, რომ ეს ფული არის უკანონო წარმომავლობის, აბსოლუტურად გაუგებარი, მიუღებელი და აბსურდულია, იმიტომ რომ ფულს აქვს თავისი წარმომავლობა. დანარჩენი მერე იქ ეს თანხა წარმომავლობაც აქვს და შემდეგ ვერანაირად ვერ მოხდება. ფული უნდა იყოს, ასე ვთქვათ, უკანონო წარმომავლობის. ფული უნდა იყოს თვითონ კრიმინალური, ანუ კრიმინალური საქმიანობით, დანაშაულებრივი ქმედებებით, სხვა უკანონო მოქმედებებით და არასამართლებრივი გზებით უნდა იყოს ეს თანხები მოპოვებული და ბანკიდან გატანილი ფული, საიდანაც არ უნდა მიუდგეს სახელმწიფო ბრალდება, ბანკიდან გატანილი ფული ვერანაირად ვერ იქნება უკანონო. მამუკა ხაზარაძე და ბადრი ჯაფარიძე აცხადებენ, რომ ეს პროცესი თავიდან ბოლომდე არის პოლიტიზირებული, ეგრეთ წოდებული ფულის გათეთრების საქმეზე აქამდე მიმდინარეობდა მოსამზადებელი სხდომები, რეალურად დღეს დაიწყო არსებითი განხილვა, ხოლო თვენახევრის განმავლობაში 18 სხდომა ჩაინიშნა, რაც იმას აფიქრებიებს TBC ბანკის დამფუძნებლებს, რომ ეს ყველაფერი არის ორკესტრირებული და ამ პროცესების უკან ისინი პირდაპირ ხედავენ ბიძინა ივანიშვილს. ნათია გოგსაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. საქალაქო სასამართლოში დღეს ლელოს ლიდერები სპეციალური აღჭურვილებით მივიდნენ, მათ მიიტანეს ბანერები და ილუსტრაციები, რომლის მიხედვითაც გააგებინეს ყველას, რომ საქართველოში ეკონომიკური ვარდნაა. დღეიდან პოლიტიკური გეგმების შესახებ მხარდამჭერებს პოლიტიკური გაერთიანების ლიდერები სწორედ სასამართლოს ეზოდან შეატყობინებენ. ეს არის პასუხი სასამართლოს იმ გადაწყვეტილებაზე, რომლის მიხედვითაც ხაზარაძის საქმეზე უახლოესი 2 თვის განმავლობაში 19 პროცესი ჩაინიშნა. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ყოველ მოსვლაზე სასამართლოს წინ გაგაცნოთ ჩვენი გეგმები, გაგაცნოთ ის თეზისები, რომელსაც ჩვენ ვაპირებთ, რომ საზოგადოებას მივაწოდოთ ჩვენი პარტიის წევრებს, ჩვენ მომხრეებს, რომელთა რიცხვი ძალიან იზრდება და ამით არის შეშინებული მართველი პარტია და მისი ხელმძღვანელი. ეხლა დაგეგმილია 19 სხდომა შემდგომი თვენახევრის განმავლობაში, გვინდა რომ არ დავკარგოთ ეს დრო და გამოვიყენოთ ის საზოგადოებასთან ურთიერთობისათვის და ინფორმაციის მიწოდებისთვის თუ რას ვაპირებთ. სამოქალაქო აქტივისტები ხელისუფლებას დაუდევრობაში ადანაშაულებენ და საკურორტო სეზონის შავარდნაზე პასუხისმგებლობას აკისრებენ. მოძრაობა შეცვალეს წევრების თქმით, მთავრობამ მთის კურორტებზე წყალგაყვანილობის პრობლემის მოგვარებისთვის მილიონები დახარჯა, თუმცა ფული წყალს გაატანა და საკურორტო სეზონს გუდაური და ბაკურიანი ისევ უწყლოდ შეხვდა. სამოქალაქო აქტივისტებს წყლით სავსე სათხლების დატოვებაც ქიტიშვილის უწყებაში სურდა, თუმცა დაცვის სამსახურმა ისინი შენობაში არ შეუშვა. შეშინებული სამინისტრო, რომელიც საკუთარ მოქალაქეებს უკეტავს კარებს, რეალურად ხედავთ, რომ დაკეტილია დილის 12 საათზე. ეს ყველაფერი ეს არის ბიძინა ივანიშვილის პირადი დავალება, რომ მოძრაობა შეცვალეს, როგორმე შეუზღუდონ გადაადგილება სამინისტროს ტერიტორიაზე იქნება თუ სხვა ტერიტორიაზე. ჩვენ უბრალოდ ერთი რამის გაკეთება გვინდოდა დაგვეტოვებინა მინისტრის სახელზე ეს სათლი წყლით სავსე და ჩვენი მხრივ დავხმარებოდით სამინისტროს, რომელიც ხართეზოზია წამოწოლი და არაფერს არ აკეთებს გუდაურში და ბაკურიანში წყლის პრობლემის მოგვარებას. ეს არის შეშინებული ხელისუფლების კიდევ ერთი მცდელობა, რომ ახალგაზრდული პროტესტი ჩააღრჩოს, ეს არ გამოუვათ და ჩვენ სხვა თუ არაფერი, აი ამ სტიკერს მაინც დაუტოვებთ აქ, რომ შეიცვალოს ეს ყველაფერი.
ეს სისტემა უნდა შეიცვალოს. სამართალდარღვევა არის, როდესაც 12 საათზე კარი არის დაკეტილი საჯარო უწყების. ეს არის კანონდარღვევა და არა სტიკერის გაკვრა. პრემიერმა დღეს მთავრობის ხდომაზე პრაქტიკულად აღიარა, რომ ზამთრის ტურისტული სეზონის შავარდნაზე პასუხისმგებელი მთავრობაა. გიორგი გახარიამ მინისტრების თავმჯდომარეობა ბაკურიანსა და გუდაურში წყალმომარაგების პრობლემაზე საუბრი დაიწყო და თქვა, რომ ხელისუფლებას უფრო მეტი უნდა გაეკეთებინა, რომ სეზონის პიკზე ტურისტულ ზონაში წყალი ყოფილიყო. პრემიერის თქმით, ახლა მათ ზუსტად იციან უწყლობის მიზეზი და პრობლემასაც მალე მოაგვარებენ. თუმცა რა არის მიზეზი, გახარიას აღარ უთქვამს. ჩვენ ეს პრობლემა უნდა მოგვეგვარებინა, ეს არ უნდა მომხდარიყო. მიუხედავად იმისა, რომ დღეს ჩვენ ზუსტად ვიცით, გამომწვევი მიზეზები იყო როგორც ობიექტური, ძირითადად ასევე სუბიექტური ფაქტორები, თუმცა ის ძალისხმევა, რომელსაც ბოლო წლების განმავლობაში საქართველოს მთავრობა ახორციელებს ქვეყანაში ტურისტების მოზიდვის თვალსაზრისით, არის უაღრესად გასაფრთხილებელი. სწორედ ამიტომ გვმართებდა უფრო მეტი პრევენციული მუშაობა და შესაბამისად დღეს ჩვენ ზუსტად ვიცით გამომწვევი მიზეზები, გვესმის, რომ პრობლემა არის საკმაოდ სისტემური, გვესმის, რომ შესაბამისი დასკვნებია გასაკეთებელი, რომლებიც უკვე გაკეთდა. მოგეხსენებათ, რომ და ეს პროცესი როგორც ჩანს გაგრძელდება. ამასთანავე მითხრათ, რომ დღეს მდგომარეობით და მოცემულობით პრობლემა ბოლომდე აღმოფხვრები მოგვარებული არ არის. საპატრიარქოსა და ხელისუფლების სადამსჯელო ორგანიზაცია დეკანოს მამალაძის წინააღმდეგ გაერთიანდა. ეს განცხადება მამა ანდრია სარიამ გიორგი მამალაძესთან საპატიმროში შესვლამდე გააკეთა. დეკანოზი მამა ანდრიამ დღეს ციხეში აზიარა. პატიმრობაში მყოფმა მამალაძემ, რომელსაც პრეზიდენტმა შეწყალებაზე უარი უთხრა, ზიარება თავად ითხოვა. მამა ანდრია ამბობს, რომ გიორგი მამალაძე საპატრიარქომაც და ხელისუფლებამაც მიზანმიმართულად გაწირა. სასულიერო პირმა საპატიმრო ცოტა ხნის წინ დატოვა და კიდევ ერთი განცხადება გააკეთა. მე არ მინახავს ესეთი ვთქვათ მსაუბრა ამ კუთხით, რომ ღია დილაპარაკებს რამეს, მაგრამ მე რასაც ვხედავ, რომ ის ეკლესიის შიგნით მუდმივად იყო მზად, რაც შევამჩნია და ეკლესიის შიგნით თუ რამე საკითხი იქნება, ეკლესიაში ისაუბრებს. მაგრამ ესე ღია და საჯაროდ მე რაც ვისაუბრე კონკრეტულად იყო ავადმყოფობა მისი, რაც ყველაზე მეტად ამ წუთას მას აღელვებ. მოლოდინი შეწყალებისა, რა თქმა უნდა, ქონდა, მაგრამ არა მთლად ისეთ დონეზე, რომ დარწმუნებული იყო, აცნობიერებს იმასაც, რეალობასაც. მაგრამ საბოლოო ჯამში, რომ ესეთ მდგომარეობაში აღმოჩნდებოდა, არ ელოდა. რაც შეეხება ჯანმრთელობას, ნამდვილად არ არის სახარბიელო, რაც ჩემი თვალით ვნახე, ეს არის ნამდვილად გაწირვა ადამიანისა. გაწირვა როგორც ეკლესიის, ისე ხელისუფლების მხრიდან. ხოროვას ქუჩის სკოლების საქმეზე ბრალდებული მიხეილ კალანდიას ოჯახი 2017 წლის 4 იანვარს მომხდარი ცემის ფაქტზე საქმის აღზრდას ითხოვს. ლუკა კალანდია ამბობს, რომ ფიზიკურად მის ძმას და მამას პირველ სამმართველოში მეხუთე სართულზე პოლიციელები გაუსწორდნენ. დღეს სასამართლო პროცესზე დაიკითხა გამომძიებელი ბექა ხუფენია, რომელიც კალანდიების ოჯახის თქმით მომხდართან დაკავშირებით საქმის კურსშია და სწორედ ამიტომ მათ დღეს დაიწყეს ღიათ ამ ფაქტზე საუბარი. სასამართლო პროცესზე წერილობითი მტკიცებულებები გამოკითხვა მიმდინარეობს. დღეს 4 მოწმე დაიკითხა. დღეს დაკითხულმა პოლიციის თანამშრომლებმა გამომძიებულმა რომელსაც უშუალოდ შეასრულა საგამოძიებო მოქმედებები თავის მართლების მიზნით იძლევენ სრულ ინფორმაციას, ანუ არ ამბობენ იმ რეალობას და მის თაობაზე, რომ მიხეილ კალანდიას მიმართ ნამდვილად ჰქონდა ცემატყეპას ადგილი, მამაც ცალკე გაილახა სხვა კაბინეტში, შვილის მიმართაც ცალკე განხორციელდა. შემდეგ ამ ბავშვის როგორც არასრულწლოვანის ბედი სად წავიდა და ვის ჩაბარდა, ამის შესახებ არაფერი ინფორმაციას არ იძლევიან. უბრალოდ გვიყვებია დიდაქტიკურ მოტივებზე თემას, რომ თუნდაც კანონის დარღვევას ადგილი არ ქონია და საკითხები ჩატარდა ნორმალურად. აბსოლუტური სიცრუე. ჩემს მოსამართლის თანდასწრებით მოითხოვა რეაგირება პროკურატურის მხრიდან ამ სრულ მოწმის ჩვენებასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ გამოვიდა გამომძიებელი, რომელიც თავის კომპეტენციაზე ლაპარაკობს და შემდეგ სრულობს არაერთჯერ, ტყუილს იძახის, ეს სრულობას აღარ აუკვეს, სიცრუის ლაპარაკიც აღარა, ტყუილს იძახის უტიფრად. მან უარყო ყველანაირი ძალადობის ფაქტი, უარყო ისიც, რომ მე და მიხეილი გამოგვიშვეს დილით
8-ის 15 წუთზე ზუსტად მახსოვს ეს დრო მთელი ღამე განყოფილებაში ვიყავით, ნაცემი მამა შემოგვიყვანეს, მე დამშვიდობების ფაქტიც საკმაოდ ამაღელვებელი ყოფილა მათთვის, ესეც აღნიშნეს და დღეს ეს გამოძიებელი გამოდის და ამბობს, რომ თურმე საათნახევარში მოხდა ეს მთლიანი ჩვენებების მიღების პროცედურა ჩატარდა საათნახევარში და ჩვენ თითქოს რაღაც 10 საათისთვის გამოგვიშვეს, იმიტომ რომ არასრულყოფილთა მართლმსაჯულება ამას და კოდექსი ამას ითვალისწინებდა. დაცვის მხარეს გაუჩინა პროტესტი იმასთან დაკავშირებით, რომ თითქოს და ერთ-ერთი გამომძიებელი არასწორ ინფორმაციას აწვდიდა სასამართლოს. საქმე იმაში გახლავთ, რომ მე რასაკვირველია, შეუძლებელია კატეგორიულად თქვა ნებისმიერი მოწმის ჩვენების სანდოობაზე, თუმცა მოწმის ჩვენების სანდოობა უნდა შეფასდეს საქმის ფაქტობრივ გარემოებებთან მიმართებაში. ბრალდების მხარე რასაკვირველია მზად არის, რომ ნებისმიერი სავარაუდო კანონდარღვევის თუ სავარაუდო სამართალდარღვევის შესახებ შესაბამისი ობიექტური რეაგირება მოახდინოს. საგარეო საქმეთა მინისტრი ამტკიცებს, რომ ერაყში მყოფი საქართველოს მოქალაქეები არ მიუტოვებია და მათ უსაფრთხოებაზე ქართველი დიპლომატები ზრუნავენ. განცხადება დავით ზალკალიანმა თავრობის ხდომის შემდეგ გააკეთა. ზალკალიანის თქმით, ერაყის დედაქალაქ ბაღდადში ამ დროისთვის საქართველოს მოქალაქეები არ იმყოფებიან, თუმცა ეს არ არის მთავარ არხთან კავშირზე. ერაყში მცხოვრები ქართველები გამოვიდნენ, მათი თქმით, ქართველი დიპლომატები არ დაკავშირებიან და ყველაზე ცხელ წერტილში უყურადღებოდ მიატოვეს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი პარტნიორების მხრიდან გვაქვს ასე ვთქვათ ყველანაირი საფუძველი იმის თქმის, რომ პროცესები წავიდეს დეესკალაციის მიმართულებით და აქტიურად იყოს ჩართული ყველა დიპლომატიური მექანიზმი და ამოქმედებული ყველა დიპლომატიური საშუალება იმისთვის, რომ მოიძებნოს სიტუაციის განმუხტვის ყველა საშუალება. გვაქვს ზომები იმასთან დაკავშირებით, რომ სიტუაციის ცუდი სცენარის განვითარების პირობებში როგორ მოხდებოდა საქართველოს მოქალაქეების დახმარება, ისინი არიან მუდმივ კავშირზე ჩვენ საელჩოსთან. შეერთებული შტატები მზად არის ირანთან პირდაპირი მოლაპარაკებები გამართოს. ამის შესახებ ოფიციალური ვაშინგტონის მუდმივმა წარმომადგენელმა განაცხადა. ცნობილი ხდება, რომ კელი კრაფტმა გაეროს უშიშროების საბჭოს ოფიციალური წერილი გაუგზავნა, სადაც წერია, რომ ამერიკა მზად არის ირანთან მოლაპარაკებების დასაწყებად, რომ ახლო აღმოსავლეთში დაძაბული ვითარების ნორმალიზაციისკენ ნაბიჯები გადაიდგას. წერილში ასევე ნათქვამია, რომ 3 იანვარს ბაღდადის აეროპორტში გენერალ ყასიმ სულეიმანის ლიკვიდაცია ამერიკის მოქალაქეების უსაფრთხოების დაცვის მიზნით განხორციელდა. ერაყისა და სირიის საზღვარზე ორმხრივი სროლების დროს 2 ადამიანი დაიღუპა. ერაყის უსაფრთხოების სამსახურის თანამშრომლებმა ინციდენტის მიზეზად ტერორისტული დაჯგუფება ისლამური სახელმწიფოს მებრძოლების თავდასხმა დაასახელეს. რამდენიმე საათის წინ გავრცელდა ასევე ინფორმაცია, რომ სირიის ჩრდილო-აღმოსავლეთ ნაწილში დანაღმული ავტომანქანა აფეთქდა, რასაც თურქეთის შეერაღებული ძალების 4 ჯარისკაცი ემსხვერპლა. ბოლო რამდენიმე კვირის განმავლობაში თურქეთისა და რუსეთის საჯარისო შენაერთების წინააღმდეგ თავდასხმები გახშირდა. ოფიციალური ანკარა მომხდარში ქურთების რადიკალურ დაჯგუფებას ადანაშაულებს. ლიბიაში ცეცხლის შეწყვეტა და მოლაპარაკებები რეგიონში დაძაბულ ვითარებას განმოხტავს. ამის შესახებ რუსეთისა და თურქეთის პრეზიდენტებმა ანკარაში შეხვედრაზე ისაუბრეს. რეჯეპ ტაიპ ერდოღანის თქმით, გაეროს მიერ აღიარებული ლიბიის ხელისუფლება მაქსიმალურად ცდილობს დიალოგის ფორმატის შექმნას. ვლადიმერ პუტინმა კი ხაზი გაუსვა, რომ რუსეთი ყველა შანსს გამოიყენებს მხარეების დასარწმუნებლად, რომ დიალოგი შედგეს. რამდენიმე დღის წინ ამბოხებული გენერალი ხალიფა ჰაფთარის ბრძანებით ლიბიის დედაქალაქ ტრიპოლში სამხედრო სასწავლებელზე იტანეს იერიში, რასაც 30-ზე მეტი კურსანტი ემსხვერპლა. ქვეყანა 2011 წლის შემდეგ 2 ნაწილად გაიყო. გერმანელმა ჟურნალისტმა ჰაგო სუპელტმა მსოფლიო და ოლიმპიური ჩემპიონი ლაშა ტალახაძე დოპინგის მოხმარებაში დაადანაშაულა. ჟურნალისტმა დოკუმენტურ ფილმში ქართველი ძალოსნის ლაშა ტალახაძის მიმართ სრულ ბრალდება გააჟღერა. ფილმში ნათქვამია, რომ ქართველმა ძალოსანმა 2016 წლის რიოს ოლიმპიურ თამაშებზე სინჯის გაკეთებაზე უარი თქვა. ამ ბრალდებებს ძალოსანის ფედერაციამ ოფიციალურად უპასუხა და დოკუმენტებით წარადგინა, სადაც ჩანს, რომ ტალახაძეს ხსენებულ პერიოდში 15 დოპინგ სინჯი აქვს გაკეთებული და არც ერთი მათგანი საეჭო არ გამხდარა.
12 ჯერ გავიარეთ ეს ტოპისინჯი, რაც ალბათ დამიდახები და ეს სიმართლეს არ შეესაბამება ეს ყველაფერი. ნებისმიერ დროს მართლაც ვზად ვარ, რომ დავემორჩილოთ ვისაც სადაც უნდა როგორც ვთქვათ, ისე გავიაროთ. ნუ ალბათ ეს ყველაფერი ჩვენი შედეგებიდან გამომდინარე არის, რომ ვიღაცაში რაღაც ეჭვის ბადებს, რომ ჩვენ სულთან არ ვარჯიშობთ ან რაღაც, მაგრამ კიდევ აღნიშნავ, რომ ვზად ვარ ნებისმიერ დროს საჯაროდ ეს რა ვთქვათ, ჩავაბაროთ. 2015 წლის გაზაფხულზე დაბრუნდა აქტიურად სპორტში. მას შემდეგ ყველა ის ნიუანსი, რომელიც უნდა ყოფილიყო დაცული არა მარტო იმ პერიოდში, რომელიც უშუალოდ ჩაბარების პერიოდია, უშუალოდ 6 თვით ადრეც უკვე ჩემი მეთვალყურებისას კიდე 4 სინჯია გატარებული, ოფიციალურად და 8 სინჯი ოლიმპიადამდე გატარებული, ეს უკვე 12 სინჯი. თუმცა გამომდინარე მის ტალანტს ბევრი ალბათ უყურებს შორის თვალით და აქედან გამომდინარე დინებები, რომელიც მიდის, ალბათ საერთაშორისო ფედერაციებში მათთკენ უფრო არის გამპირობებული და არა ლაშასკენ. 14 იანვარს ბუდაპეშტში სტარს წყალბურთელ ვაჟთა ევროპის 34 ჩემპიონატი აიღებს, რომელშიც საქართველოს ნაკრებიც მონაწილეობს. რევას ჩომახაძის მომზადებული გუნდი პირველ შეხვედრას საფრანგეთის წინააღმდეგ გამართავს, შემდეგ საბერძნეთისა და იტალიის ნაკრებებს დაუპირისპირდება. ჯგუფებში პირველ მესამე ადგილებზე გასული გუნდები მომდევნო რაუნდში თამაშის უფლებას მოიპოვებენ. საქართველოს ნაკრები ჯგუფში მესამე ადგილისთვის იბრძოლებს და ამისათვის პირველ რიგში სწორედ საფრანგეთის დამარცხებაა საჭირო. შეგვიძლია ამ გუნდის დამარცხება, თუ რა თქმა უნდა ეს გუნდი გამოირჩევა დისციპლინით. ყველა გუნდთან თამაშობენ და შესაბამის შედეგს აღწევენ თავის დისციპლინით. რაც ჩვენ ცოტა გვაკლია, მაგრამ ვფიქრობ, რომ თუ დაალაგებულ თამაშს უთამაშებთ, ყველაფრის მიუხედავად მაინც შეძლებთ გამარჯვებას და ისტორიაში ერთ-ერთი საუკეთესო დღის, ასე ვთქვათ, ჩაწერას. მთავარი ამოცანა გახლავთ პირველი თამაში საფრანგეთთან, ძალიან მძიმე და საინტერესო მეტოქეა მეორე მხრივ. და ჩვენი მიზანი არის მაქსიმუმ გავიმარჯვოთ ეს თამაში და ეს გვაძლევს საშუალებას მოხვდეთ 12 გუნდში ევროპის პირველობაზე. ანუ ეს უკვე ის ეტაპია, სადაც ეს ერთი გამარჯვება უკვე გვაძლევს საშუალებას 12 გუნდში მოხვდეთ. ასეთ იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარი პირდაპირ ეთერში 6 საათზე დაბრუნდება. დროებით.